შეუძლებელი მინძური კამპანია, რასაც ამ 21 წლის ბიჭის წინააღმდეგ აგორებენ, უბრალოდ სამარცხვინოა და როგორ არცხვენიათ ამ ხელა კაცებს და ქალებს, რასაც ლაპარაკობენ ამ ბავშვზე, უბრალოდ წარმოუდგენელია და ეს არ არის ის, რომ უბრალოდ რაღაც კრიმინალური შემთხვევის გამო ვიღაც დაიჭერეს, ამაში არ არის საქმე. რასაც ესენი აკეთებენ, ეს არის უბრალოდ ხალხის დაშინება და მუქარა საკუთარი მოქალაქეების მიმართ.